მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი ან ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ნუ გამოტოვებთ შანსს და პერსპექტივას, რომ თქვენ მიიღოთ აი ამ ასეთი საჯარო გაშლებიდან საჭირო ინფორმაცია. შეიძლება საზიცოცხლოდ აუცილებელი იყოს ეს ინფორმაცია თქვენთვის რაღაცა მომენტში. ვიღაცისთვის იშლება ტაროს კარტი, შეიძლება ის ვიღაც თქვენ იყოთ, შეიძლება. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ, მომისმინეთ. ესე იგი, დღეს თქვენთვის გავშლი ტაროს ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა მოვლენების ცვალებადობაზე, მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. ვნახოთ ხომ? რა სივრცეში იმყოფებით, როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ ცხოვრობთ, სადაც თქვენ ურთიერთობთ ადამიანებთან, სადაც თქვენ ტრიალებთ. ეს სივრცეა ოჯახი, სამუშაო, სამსახური, მეგობრები, ხო? და მეორე შეკითხვა იქნება მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. ვნახოთ აბა. ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ ცხოვრობთ, სადაც თქვენ ტრიალებთ, სადაც თქვენ ურთიერთობთ ადამიანებთან. როგორ ხედავს იმ გარემოს, ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ ცხოვრობთ, სადაც თქვენ ურთიერთობთ ადამიანებთან. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ეს არის საჯარო გაშლა და ვერ შეგპირდებით, რომ ყველაზე შესრულდება და ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. რამდენადაც არის საჯარო, მე თქვენ ვერ გხედავთ და მეცით რა არის, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ეხლა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ ცხოვრობთ, სადაც თქვენ ურთიერთობთ ადამიანებთან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენი იყოს, თქვენზე რეზონირდეს, თქვენ თვითონ მიხვდებით, მოკლედ, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისთვისაც იქნება, ვისაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. ესე იგი, როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ ცხოვრობთ. ზოგადად ეხლა ვნახოთ, როგორ ხედავს იმ სივრცეს, სადაც თქვენ იმყოფებით, სადაც თქვენ ტრიალებთ. პირველი ვარიანტისთვის სივრცე, სადაც თქვენ ტრიალებთ, ეს არის სასწაულად ურთიერთსაწინააღმდეგო სიტუაცია, თქვენი ჩანაფიქრების საწინააღმდეგო სიტუაცია. რასაც ჩაიფიქრებთ, რასაც იტყვით, აი ყველაფერი საწინააღმდეგოდ ბრუნდება, თქვენ საწინააღმდეგოდ. ორ ნაბიჯს გადადგამთ, შეიძლება ოთხი ნაბიჯის გადადგმა მოგიძიოთ უკან. მოკლედ ისეთ სივრცეში გიწევთ თქვენ არსებობა, ცხოვრება, რომ აქ წინსვლა თქვენ ნაკლებად გექნებათ და წინააღმდეგობაც ჩანს, აი ნახეთ რა მხელა ბარიერი ჩანს თქვენი. ესე იგი, ან საერთოდ ჩუმად უნდა იყოთ და არ უნდა თქვათ ხმამაღლა და არ უნდა გამოთქვათ ხმამაღლა თქვენი ჩანაფიქრები და თქვენი დასახული მიზნები, ან საერთოდ უნდა გახვიდეთ აი ამ სივრციდან. ეს არის ჭორიკნობის, შურის, შუღლის, მტრობის, აი სივრცე, მე არ ვიცი ეს რა არის, არ ვიცი პირდაპირ. ზოგადად აი ასე ხედავს ლენორმანი იმ სივრცეს. მოდით ახლა დავკონკრეტდეთ ცალ-ცალკე. პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ოჯახს, თქვენ როგორ გზნობთ თავს აი ამ ოჯახში, ამ სივრცეში, ამ გარემოში, სადაც თქვენ ცხოვრობთ. ოჯახი, თქვენ და თქვენი ოჯახი. როგორია ის სივრცე თქვენთვის, რას წარმოადგენს ეს სივრცე თქვენთვის? წესით უნდა იყოს ეს სივრცე თქვენთვის ყველაზე მკვდრო ადგილი, ხო? ყველაზე მკვდრო ადგილი, ყველაზე სასიამოვნო, ყველაზე სასურველი. ვნახოთ აბა,
რამდენად სასურველია ოჯახის სივრცე, აი ეს ოჯახის გარემო, სადაც თქვენ ტრიალებთ, სადაც თქვენ იმყოფებით. ოჯახი. Ოჯახი. Წესით თქვენთვის ოჯახი უნდა იყოს თქვენი თავშესაფარი, ძალიან ისეთი მკუდრო, ხო? Ძალიან მკუდრო. Magram mase rom ar aris ojakhi sadats sadats aris rogor gitkhrat ai zalyan damghleli situatsia sadats ari problemuri situatsia sadats aris iseti situatsia romelis tkven emotsiurat kpitavt sadats tkven energias kharjavt sadats arian aris iseti situatsia romelis energias gartmevt. Ეს არის ძალიან ისეთი ინფორმაციული ვაკუუმი, ინფორმაციული სიტუაცია, ნეგატიური ინფორმაციული სიტუაცია თქვენს ოჯახში, ნეგატიური ინფორმაცია, რომელსაც აქვს ძალიან სისტემატიური ხასიათი. აი თქვენს ოჯახში ტრიალებს რაღაცა ეს ნეგატიური ინფორმაცია. ძალიან ხშირად, ყოველდღიურად, რომ ვერ აღწევთ თავს. Ნაკოთა რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა რომ თავი დააღწიოთ აი ამ სიტუაციას. Პერსპექტივა თუ გაქვთ შეიძლება არც ცდილობთ ოჯახიდან წასვლას. Ნახოთ აბა ზოგადად თუ გიჩანთ თქვენ პერსპექტივა ოჯახიდან გასვლის და რაღაცა სიახლეების. Პერსპექტივა თქვენ გაქვთ, მაგრამ რაღაცა შეიძლება პიროვნება გიშლით თქვენ ხელს. Ძალიან ისე ეშმაკურად, ძალიან გაბრკოლებთ, როიტყვიან, გაბრკოლებთ, რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ, რაღაცას მიაღწიოთ, რომ გახვიდეთ და თავისუფლად ამოისუნთქოთ. Ну თუ არ გაქვთ უფლება, როგორ არ გაქვთ უფლება? Ბედნიერების უფლება. Ვის შეუძლია რომ აგვიგზავნოს ჩვენ ბედნიერება? Ყველას გვინდა რომ ბედნიერად ვიყოთ, ხომ ესეა? Მოდით ნახოთ ახლა პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მდგომარეობას, თქვენ სივრცეს სამუშაოზე, სამსახურში ნახოთ აბა. სამუშაოზე, სამსახურში. Რატომ აქვს ჩვევა რომ დასტის ბოლოდან ვიღებ? Არ ვიცი რატომ აქვს ესეთი ჩვევა, მაგრამ იცით რა არის, კარგად ვჩეხავ დასტას და პრინციპში არ უნდა ქონდეს ამას მნიშვნელობა, მაგრამ რატო ვიღებ ბოლოდის დასტის ქვემოდან? Არ ვიცი, ეს ჩვევა მაქვს, ერთმა შენიშვნაც კი მომცა, დასტის ქვემოდან იღებ ყოველთვისო, არ განსო. Ესე იგი სამსახურში, სამუშაოზე როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანი? სამუშაოზე თქვენ ხედავთ რაღაცა დიპლომატია, დიპლომატიას იყენებთ და ეს ძალიან კარგია. დიპლომატია ეს არის ერთგვარი აუცილებელი ნიჭი ადამიანისთვის, რომელმაც უნდა გამოიყენოს ადამიანებთან ურთიერთობაში. ეს არამც არ არის ეშმაკობა. დიპლომატია ეს არის კულტურა და სხვადასხვა აქვე მინდა გითხრათ რომ არ არის ადვილი ადამიანებთან ურთიერთობა. Რამდენი ადამიანიც არის, იმდენი ინდივიდუალური სამყაროა, იმდენი განსხვავებული სამყაროა, იმდენი განუმეორებელი სამყაროა. ამიტომ თუ არ გამოვიყენეთ დიპლომატია, მიდგომა, აი ესეთი ჭკვიანური გონივრული, თუნდაც დაგჭირდეს მოთმინება, თუნდაც დაგჭირდეს დათმობა, მიტევება, აი ეს არის დიპლომატია. აი ამის ნიჭი უნდა ქონდეს ყველას. ეს არის ურთიერთობა ადამიანებთან, ელემენტარული კულტურა. Და დიპლომატიას მე მაგათად მივესალმები. Მე არავითარ შემთხვევაში ამას არ ვაიგივებ რაღაც ეშმაკობასთან. დიპლომატია ეს არის გონივრული ურთიერთობის დამყარება ადამიანებთან. Თქვენ აი სწორედ აი ასეთი გონივრული ურთიერთობა შეგიძლიათ ადამიანებთან. თქვენკენ მოიჩქარის რაღაცა კარგი ამბავი სამსახურში, სამუშაოზე, რაღაცა კარგი ამბავი. აბა რა შეეხება ამას, რასთან არის დაკავშირებული? რაღაცა გამჟღავნდება სამსახურში, რაღაცა ინფორმაციას გაიგებ, რაღაც ამბავი გამჟღავნდება. ეს არის ძალიან
ისეთი ეშმაკი ადამიანისგან წამოსული რაღაცა ინფორმაცია, რომელსაც თქვენ დროულად გაუგებთ რა მიზნებს ემსახურება აი ეს ინფორმაცია და ეს ნათქვამი. Დროულად აღმოფხვრავთ, ასე ვთქვა, დროულად დაუსვავთ წერტილს. Ეს ძალიან კარგი. Შემდეგ მეგობრები, ნახოთ აბა როგორ ხედავს სივრცეს, სადაც თქვენ მდრიალებთ მეგობრების სივრცე, ნახოთ. მეგობრების სივრცე, მეგობრების სივრცე, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მეგობრების სივრცეს, სადაც თქვენ მდრიალებთ, სადაც თქვენ გულს უხსნით თქვენს მეგობრებს, თქვენს დაქალებს, თუ თქვენს მაკაცებს. Aba vnachot, obor xedavs im sivrces. Rogor xedavs am sivrces. Მეგობრების სივრცე. Თქვენ ცოტა არ იყოს ჩაგედელი ხართ მეგობრებში, მაინც და მაინც გულახდილი არ ხართ. ეტყობა რაღაც გამოცდილება გაქვთ თქვენ, ცოტა არ იყოს ისეთი მწარე მეგობრებთან დაკავშირებით. Თქვენ იყავით გულგახსნილი მეგობრებთან, მაგრამ შედეგად მიიღეთ რა? ხო? არასასიამოვნო სიტუაცია მიიღეთ მეგობრებისგან. Ამიტომ თქვენ ეხლა ხართ, ამჯობინებთ რომ იყოთ უფრო ჩაგედილი. Da, არ გაიხსნათ მეგობრების წრეში. Შეიძლება ითქვას, აი ასეთი მეგობრების წრე თქვენ ძალიან წირი გაქვთ მეგობრების წრე. Ცოტა მეგობრები გაქვთ. Aba როგორ ხედავს მეგობრების წრეს ლენორმანი, ნახოთ. მეგობრების წრე. Მეგობრები სოციუმში, თქვენ უფრო კონტაქტობთ სოციუმში, აი Facebook-ი და ასე Instagram-ი და ესეთი რაღაცი. Უფრო სოციუმიდან ჩანს თქვენი მეგობრული კონტაქტები და ეს კონტაქტები გავს რა ასიცით უფრო ჯორაობას, უფრო რაღაცა მოთქმას და უფრო რაღაცა ჩასაფრებას, რომ აი იმანეს თქვა, ამანეს თქვა, იმანეს პოსტი დადო, ამანეს პოსტი და ნუ რაღაც აი ესეთი ის არის. Რაც თქვენთვის მაინც და მაინც არც საშიში არ არის, მაგრამ ხანდახან რაღაც ისეთი ინფორმაცია მოდის, რომ გწყინთ ზოგიერთი ვინმეების, ვიღაცების გან რაღაც ისეთი გამონათქვამები გწყინთ ხოლმე. Ეხლა გადავიდეთ ჩვენ ისევ პირველ ვარიანტზე ვარ. Ეხლა ჩვენ გადავიდეთ მეორე საკითხზე. მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. Ვნახოთ აბა პირველი ვარიანტისთვის ეხლა. Მეორე საკითხი, მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. Რა მოდის თქვენკენ? მომავლიდან პირველი ვარიანტისთვის აბა ვნახოთ. Რა მოდის თქვენკენ პირველი ვარიანტისთვის? Რა მოდის თქვენკენ პირველი ვარიანტისთვის? მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები ვნახოთ. Მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. ცალ-ცალკე ავიღოთ, აი დავუშვათ. ერთი ამბავი. მეორე ამბავი ვნახოთ, აბა მეორე ამბავი რა იქნება? მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. Რას უნდა ელოდოთ? Რას უნდა ელოდეთ მომავლიდან? აბა ვნახოთ. მომავლიდან. ახლო მომავალზეა საუბარი, ხო? Ძალიან 5 წელი და 10 წელი არა. Ახლო მომავალზე, ახლო მომავალში რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი ეტაპი იწყება. მთავრდება ერთფეროვანი, ძალიან ისეთი მოსაწყენი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი, რაღაცა ბედნიერი პერიოდი. შემდეგ კიდევ რა მოდის თქვენკენ? Თავს გაუფრთხილდით, შემოკარგო. Რაღაც შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა იყოს, უფრო ზედა სასუნთქი გზების პრობლემა, ან
an ragața arasasurveli ambavi, romelsaც თქვენ გაიგებთ. Magram mi-au picrat pe opul ei jumptelobas eheba mitro acuiaris iseti simbolo romelit jumptelobas metrolebs birtapir birtapir mușnulobit. Amitom upro jumptelobas mi-acțiet uradreba. Seriozul arapediararis upro respiratorul ragața infecțiis magvari an gripi ragața iseti. Da aiacat cent jumptelobă judobianat. Aha. Ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს, მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. არ განაცხენდეთ ჩემზე რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო გარგებო. Პერსონალურად დაროს გაშლის დროს უფრო სხვა სიტუაცია. თქვენს მიერ შედგენილი კითხვების საფუძველზე გაიშლება, წარმოიდგინეთ Taro გაიშლება თქვენს შეკითხვებზე და თქვენვე დაუსვათ შეკითხვებს Taros. Გესმით თქვენვე და კონკრეტულად იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Აი ასეთი პერსონალურად აი ესეთი გაშლები არის უფრო ბევრად ზუსტი. Ის პერსონალურად თქვენთვის არის. Სასურველია რომ აი ესეთი გაშლები იყოს კონკრეტულად თქვენზე და არა მაგალითად ვიღაცეებზე. Გესმით ușualot, ai tkventan, tkvenitan dasrebit, tkveni chartulobit, miigeba upro zusti informatsiebi. Meore variantistvis, tsigi daro ishleba, Lenormanis orakuli ishleba, aze temaze. Movlenebis svaleba dobaze, momavlis mishnulovani momentebi. Პირველი, როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, იმ გარემოს, სადაც თქვენ დრიალებთ, სადაც თქვენ ცხოვრობთ, რა ვნახოთ. Სადაც თქვენ ურთიერთობთ ადამიანებთან, აი იმ სივრცეს როგორ ხედავს ტარო, ნახოთ აბა. Ისეთ რა არის, აი ახლა დავაგვერდი, აი ბოლოსკენ მთხოვს, თითქოს აი ესე ბოლოსკენ დასტის ქვემოდან მთხოვს, რომ აი აქედან ამოვიღო არკანები, მაინც და მაინც ქვევიდან. Როგორ ხედავს ტარო იმ სივრცეს, სადაც თქვენ ტრიალებთ, აბა ნახოთ. Აქაც ამოვიდა რაღაც მითქმა მოთქმა თქვენს ირგვლივ, ჯანმრთელობის პრობლემა ამოვიდა. Რაღაც გარდამავალი პერიოდი ამოვიდა, რომელიც აუცილებლად დამთავრდება რაღაც ერთი პერიოდი და დაიწყება ახალი. რაღაც თქვენს ცვლილებების წინაშე დადგებით მალე. ახლა ვნახოთ, რა შეასაქმე. Მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის, მოდით ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანის ორაკული ოჯახში. Ოჯახი არის ის სივრცე, სადაც ჩვენ თავს უნდა ვგრძნობდეთ ყველაზე დაცულად. Სადაც ჩვენთვის სასურველი ადამიანები არიან. Რა ვნახოთ? როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანის ორაკული ოჯახში? Როგორ ხედავთ თქვენ ლენორმანი ოჯახში? Stabilური situația ოჯახში. Უკმაყოფილება არ ჩანს აქ თქვენი. Პირიქით, რაღაც კარგი სიტუაცია ჩანს, რაღაც ახალი იწყება, თითქოს თქვენგან მოდის, ან და შეიძლება ინფორმაცია გაიგოთ, რაღაც ისეთი სიტუაცია იქნება თქვენთან ცხოვრებაში, რომ თითქოს კარები უნდა გაიხსნას და აი აღრთოვანებისგან და სიხარულისგან. Კარგი ამბავი, კარგი ამბავი. Კარგი ამბავი, აი ნახეთ, ინფორმაციასთან არის დაკავშირებული ეს კარგი ამბავი. Მოულოდნელად ოჯახთან დაკავშირებული, ოჯახში, ოჯახს ეხება ეს. Ოჯახს და თან ამავე დროს ლაპარაკი გაქვთ, აი ამაზე. Ამაზე გექნებათ ლაპარაკი და ბედნიერება, დაფიქრება, ამაზე ფიქრი. Აი რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცას უნდა მოელოდეთ თქვენ. Ოჯახში
თქვენს ოჯახში რაღაცა სიახლების პერიოდი დამდგარა, ჩემო კარგო, შეიძლება ეს პროცესი უკვე დაწყებულია, ან შეიძლება მოდის ეს რაღაცა კარგი კმაყოფილება. ნახოთ აბა მაინც. ხო, მაინც ამის არიხსნება, არიხსნება რა კმაყოფილებასთან არის დაკავშირებული. Ragața, ahali ambavi, argi ambavi, unda gaigut, tvenge, mukargut, ajam argi ambavi, ho, ragața itsuleba, tvenge, ojahši, ragața isert perovneba, mtavdeba, da, ragața ahali itsuleba. Ojahši, ehl, șemdek, samușau, samsahuri, nahutaba, samușau, ze, rukur khedat, samușau situația, slinurmanis orakuli. Samușau situația, le normali rogorhe, dar să vă înahot. Samușau situația, să gorhe, dar să le normali. Samușau situația, rogorhe, dar ხედავთ ლენორმანი სამუშაოზე რაღაც თანამშრომელთან თუ პარტნიორული რაღაც ურთიერთობა სამსახურში რაღაც ზურგშექცევით დგახართ ზურგშექცევით აბა ვნახოთ ეს თუმცა იცით რა არის რაღაც საოცარია თქვენ მხარეს უფრო კარგი სიტუაცია და ის რაღაც თითქოს გადგომ სხვა მიმართულებით მიდის, სხვა მიმართულებით, რაღაც სირთულე გაქვთ ურთიერთობაში, პარტნიორულ ურთიერთობაში სირთულე. Ეს შეეხება სამუშაოს, სამსახურს. სამსახურს ეხება ეს. ნახოთ აბა, შეიძლება ასეც გაიშიფროს ეს ინფორმაცია, რომ თქვენ ესე იგი იმდენს არაფერს არ ღებულობთ აი ამ სამსახურიდან, რამდენსაც ენერგიას ხარჯავთ. Აი ესეც შეიძლება. Იხარჯებით მეტად და იღებთ ნაკლებს გასამრჯელოს. Აი ესეც შეიძლება. Გაიშიფროს ეს ინფორმაცია. Და აი ამ ნაკლები გასამრჯელოს გადახდისას გადამხდელი არის საკმაოდ ეშმაკი და ცბიერი ადამიანი. Და ვნახოთ აბა აქვე დავსვავ შეკითხვას სხვა სამსახურის პერსპექტივა თუ ჩანს. Კი. ჩანს სხვა სამსახურის პერსპექტივა. Ოღონდაც უნდა ჩარიოთ რაღაცა ისეთი სახელმწიფო სტრუქტურა თუ ვისაც ხელეწიფება, აი ეს რაღაცა ახალი სამუშაოს მონახვა. Მოკლედ აი რაღაც აქტივობა საჭირო თქვენგან. Რომ რაღაც ახალი სამუშაო, ახალი სამსახური. Შემთხვევით გამგზავრება ხომ არ ჩანს, აი ნახეთ რაღაცა თითქოს გამგზავრებასთან დაკავშირებით, აი თითქოს ნახეთ საბუთი წამოვიდა, აი რაღაც მოგზაურობასთან დაკავშირებით, საბუთი და გამგზავრება, აი რაღაც აი ესეთი ამოვიდა თქვენთვის და წარმატება. Ამასთან დაკავშირებით გამართლება და წარმატება. Აი გამართლება და წარმატება. Ასე რომ სამსახურში რაღაცა ცვლილებები გაქვთ თქვენ სამსახურშიც, ოჯახშიც და სამსახურშიც. ოჯახში კარგი ცვლილებები გაქვთ და სამსახურში უფრო სამსახურის სამუშაოს შეცვლა. Ნახოთ ახლა მეგობრების სიტუაცია, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული იმ სიტუაციას, იმ სიტუაციას, მეგობრების სიტუაციას, სადაც თქვენ ტრიალებთ. თქვენი გულახდილობა, რამდენად მიზან შეწონილია თქვენი გულახდილობა აი იმ მეგობრებთან, ვინც ყავთ იმ წრეში. თქვენი გულახდილობა რამდენად მოსწონს ლენორმანის ორაკულს. Ვნახოთ აბა. Შეიძლება ეს მეგობრობა იყოს Facebook-ზე, სოციალურ ქსელში. Ვნახოთ აბა. Რამდენად გულახდილობა არის მისაღები თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი ინტერესებისთვის. Მეგობრობას როგორ ხედავს აბა ნახოთ ლენორმანის ორაკული. Მეგობრობა ძალიან კარგად ხედავს მეგობრობას. Ძალიან კარგად პარტნიორული ურთიერთობა არ არის გამორიცხული რომ თქვენ საუბრები ქონდეთ საწინააღმდეგო სქესთან.
არ არის გამორიცხულდა, მისგან მოდის ძალიან ჩქარობს რაღაცა კარგი ინფორმაცია, ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც ფაქტიურად რაღაცა გზას გიხსნით, გზას. Აქ არის საკრალური ციფრები გასაღებთან დაკავშირებით. Რაღაცა სამი პერიოდი ჩანს, სამი დღე, სამი კვირა, სამი თვე. Აი ამ პერიოდში მოხდება რაღაც კარგი ამბავი, აი ამ ადამიანთან დაკავშირებით. ფაქტიურად მეგობრების წრე თქვენი დიდად არ ჩანს, მაგრამ მეგობრად ჩანს აი ეს პარტნიორი, უფრო მამაკაცი. Და სტაბილური ურთიერთობა ჩანს აი ამ მამაკაცთან. Ai seti o ce am cargebo, is ori varianti da, ჩვენ gaușalet Lenormani aset temaze. Darus gașla, movlenebi svale badubaze, momavlis mișnulovani momentebi. Uprozust informații smireba, tkven shegizet personal urat aros gardis gașlis dros, sadas tkven inas argeknebat momzadebuli shek itkvebi. Tam konkretul shek itkvebze mirebt პასუხებს. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო ან ორაკული. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი. Da, upro დაწვრილებით ინფორმაციას მოგახსენებთ, როცა დამიკავშირდებით. Დალაიქეთ ვიდეო, ჩემო კარგებო, ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით, ტაროს გაშლა მოვლენების ცვალებადობაზე და მომავლის მნიშვნელოვანი მომენტები. Აი ამ დასათაურებით, როცა მონახავს მნახველი და ჩართავს ამ ვიდეოს, აი მაშინ არის მისთვის ეს აქტუალური. ასეთნაირად ჩვენი ეს დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. Მინდა დაგემშვიდობოთ დროებით, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, წარმატებას და ღვთის მფარველობა გქონდეთ. მომავალ შეხვედრაზე.